აი თვითონ ეს მართლმადიდებლობის მიმართ ხდება, რომ აი რაღაცა როგორი რაღაცა, იცი, რაღაცა ის ნეობრივი თვითონ ყედრებები და მგდელი ესეთია და ის ესეთია და ეს ესეთია. ეს არის ძალიან მდარე. რატო? ამ დარეზე რატო გადავიდა? აი ფულს ურიცხავენ და ფულს ჭამენ და რაღაცა რაღაცა დაბალი დონე. დაბალი და ჯიპები დადიან. რატო გადავიდა ამაზე? იმიტომ რომ ცნობიერებით ვერ ერევიან. სწავლებით ვერ ერევიან. სწავლება არა აქვთ მათ. და ან ჩვენი ეკლესია ძალიან დიდი და იმიტომ, ან ისინი არიან ძალიან პატარა და ამიტომ ვერ იმაშებიან. თორე მე არ მახსოვს ეკლესიაში შფოთი ყოფილიყო ვინმე ცხოვრების წესის გამო. აი ძველი ეკლესიური მესო განვიხილოთ, ვინმე ცხოვრების წესის გამო, იმიტომ რომ ეს მას ღუპავს, მე მღუპავს ჩემი ცოდვა. მე მღუპავს, კი ბატონო. მოუნანიებელი ცოდვა, მე მღუპავს, მაგრამ ერთს ღუპავს ჩემი აზროვნება. რომელსაც მე ვასვესაუბრები. ან ღუპავს, ან აცხონებს. ამიტომ ეკლესიური სწავლების წინაშე იყო ბრძოლა ყოველთვის. სწავლებას ებრძოდნენ არიოზობა, სოფლიო კრება შეიკრიბა ამ სწავლების გამო. და სწავლება საერთოდ მიმდინარეობს და მოდი ვკითხოთ, აი როცა ეკლესიას ესე თქვათ დავამცირებთ ვიღაცებს, ადამიანებს, რას თავაზობენ? როცა მას თავი ატკივა სულიერად გულისხმო, რა თქმა უნდა, თავის რომელ ტკივილის წამალს თავაზობენ? რითი განიკურნოს მან სული? რითი იმკურნალოს? ეს არის ძალიან საინტერესო. გახსოვთ ბულგაკურს აქ გადაკეთებულია, რა თქმა უნდა, ეს არ არის სახარებაში, როდესაც ქრისტე ესაუბრება პილატესთან რო წარადგენენ და პილატე ეკითხებაო, ნუ ესე არის იქ, მაგრამ სახარებაში ესე არ არის, რა არისო ჭეშმარიტება? და ქრისტე მოთხოვა, იესო რომ ეხლა შენ თავი გტკივა, ეგ არისო ჭეშმარიტებაო. აი დააკვირდით, ესეთ საინტერესოა ამ წერილს ნათქვამი და რა არის ჭეშმარიტება? ანუ რას ამბობს, რომ აი რა, შენ რო ტკივილს გრძნობ, შენ ესე იგი გრძნობ ვარსებობ. მერე ხო თქოს, რომ ვაზრუნებ ვარსებო ფილოსოფიაში, მაგრამ თავიდან იყო, რადგან გრძნობ ვარსებო. აი შენ რო ტკივილს გრძნობ, შინაგანად, აი სულის ტკივილს გრძნობ. აი ამ სულის ტკივილს რო გრძნობ, ეს არის საკუთარი თავის განცდა. აი საკუთარი თავის განცდას ეკლესიის მეტი არავინ არ შეგეს. შეუძლებელი, ამიტომ ჩემთან რომ მოდის ადამიანები, რომ მოდიან, ხო, მე მათ რო ვესაუბრები, თავიანთ აი აზრუნების, თავიანთ რაღაცა შინაგანი ტკივილის წამალს, როგორც კი ქრისტეთი მივცენ, ისინი ხვდებიან რა არის ეკლესია. და ესე იგი მათ შეეხო უკვე ეკლესია და ისინი ხედავენ, რომ აქ არის ჭეშმარიტება. მაგრამ ადამიანებს თვითონ აი არ ვიცი, აი რამ გააბოროტათ, რამ გააბოროტათ, აი დაუჩლუნგდათ გრძნობები. აი არ ტკივათ რაღაცა ჭეშმარიტება, რაღაცა გონე.